საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტი იცავს ქვეყნის ეკონომიკურ საზღვარს და საზოგადოებრივ უსაფრთხოებას. ამავდროულად, ხელს უწყობს კანონიერ ვაჭრობას და ელექტრონული სერვისების დანერგვით ამარტივებს საბაჟო ფორმალობებს. ევროპული კანონმდებლობის დანერგვით ჩვენ სრულად უპასუხობთ ევროკავშირის სტანდარტებს. Საბაჟო ფორმალობების სრული ციფრული ტრანსფორმაცია. Electronul gezi uzrunuelqobs strap da gamjirvale momsakhurebas. Autorizebuli ekonomikuri operatori. Akhali statusi, romelits biznes gamartivebul sabajo formalobebs tavazobs. Uakhlesi rentgenuli inspektirebis sistemebi, unikaluri sashvaleba strapi da usaptkho skanirebistvis. Მნიშვნელოვანია კინოლოგ ოფიცრებისა და სამსახურებრივი ძაღლების როლი საზღვრის დაცულობისა და უკანონო ტვირთბრუნვის აღკვეთაში. Მებაჟე ოფიცრისთვის საამაყოა 24 საათის განმავლობაში ღირსეულად ემსახუროს თავის ქვეყანას. Უდიდესი პასუხისმგებლობით ვაგრძელებთ ჩვენზე დაკისრებული მოვალეობების შესრულებას. Საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტი. Urtiertoba, Martivia.